ნაციონალური მოძრაობა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ შეთავაზებულ სატელევიზიო დებატებში მონაწილეობასთან ხდება, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე პარტიის პრესპიკერმა ჩიორა თართაქიშვილმა განაცხადა. ნაციონალური მოძრაობის სახელით პირველი არხის პირდაპირ ეთერში დებატებში მონაწილეობას მიიღებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვანო მერაბიშვილი და საპარლამენტო სიის პირველი ნომერი დავით ბაქრაძე. მართველი გუნდი მოუწოდებს ყველა პარტიას პასუხისმგებლობით მოეკიდონ საზოგადოებრივი მაუწყებლის შეთავაზებას, თით საზოგადოებრივ ინტერესთა მონაწილეობა მიიღოს სატელევიზიო დებატებში. ეს შეხსენებს საზოგადოებრივი მაუწყებელი პარტიების პრემიერობის კანდიდატებს და საარჩევნო სიის პირველ ნომრებს დებატებში მონაწილეობას 9 სექტემბრიდან თავაზობს. პარლამენტის შემადგენლობაში და პარლამენტის საარჩევნო პროგრამის განსაზღვრელი არის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და მნიშვნელოვანი არის, რომ სწორედ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებისაგან და ასევე სიის პირველი ნომრებისაგან მოქალაქეებს ქონდეთ ამომწურავი ინფორმაცია, თუ როგორ გადაჭრიან ისინი მოქალაქეების წინაშე დღეს არსებულ პრობლემებს.